თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ, გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერშიც. როდესაც სიტყვები რეზინის ტყვიებად გადაიქცევა, ცრემლი გაზის გამოიღრება, ჩვენ თქვენთან ერთად ვტირით ქართველებო, ეს გზავნილი ესტონეთის საელჩოს ეკუთვნის და ალბათ ყველაზე მძიმე და ემოციურია იმ ძალიან ბევრ გზავნილს შორის, რომლებიც ჩვენმა დასავლელმა მეგობრებმა სხვადასხვა ქვეყნის ელჩებმა თავიანთი საელჩოების სახელით გაავრცელეს. მძიმეა იმის ყურება თუ როგორ ეხმიანება საერთაშორისო მედია გუშინდელ, როგორც შეარქვეს გავრილოვის ღამეს, როიტერი, გარდიანი, სხვა საერთაშორისო გამოცემები. ყველა ერთ აქცენტს სვამს. საქართველოს ხელისუფლება რეზინის ტყვიებით ცრემლსადენი გაზით დაუპირისპირდა მათ, ვინც ოკუპაციას აპროტესტებდა. ირაკლი კობახიძე გადადგა, ზაქარია ქუცნაშვილმა მანდატი დატოვა, თუმცა არის თუ არა ეს საკმარისი პოლიტიკური ფასი ერთ საათში ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება, ზუსტად იმ დროს, როცა ისევ რუსთაველის გამზირზე დაიწყებს ხალხი შეკრებას. თუმცა მანამდე გავრილოვის ღამემ საშინელი სტატისტიკა უკვე დააგროვა. ბოლო მონაცემებით სულ კლინიკებში გადაყვანილი იყო 240 პაციენტი, 100-ზე მეტი ამ დრომდე ჯერ კიდევ არ გაწერილა შინ. ჟურნალისტურმა ეთიკის ქარტიამ ამ დროისთვის 31 ჟურნალისტის იდენტიფიცირება შეძლო, რომელიც 20 ივნისის აქციის დაშლის დროს დაშავდა. მათ შორის TV პირველის 3 ჟურნალისტი, 2 ოპერატორი და 1 მძღოლი. ჩემგანაც კიდევ ერთხელ მადლობა მათ თავდადებული მუშაობისთვის. რა შეუძლია რუსეთს პირდაპირ თუ ირიბად, ამაზე ეს სტატისტიკაც საკმაოდ არადეტალური სტატისტიკაც მეტყველებს. ახლა იმაზე ვილაპარაკოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ მეტი ბერკეტი არ მივცეთ რუსეთს ხელში ამ ქვეყანაზე, თუნდაც ჩვენი სავაჭრო ან ენერგოდამოკიდებულების ზრდით და ძალიან რომ გავამარტივოთ შეკითხვა და პირდაპირ დავსვათ, რატომ ჯობია ევროპა, ევროპის ბაზარზე სწორება რუსეთს. ამ თემაზე ჩვენი სტუმარი რევაზ ვაშაკიძე იქნება, მეწარმე, რომელიც ბიზნეს ევროპული სტანდარტების მიხედვით აწარმოებს. ამაზე ის ფაქტის მეტყველებს, რომ დღეს ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა EBRD-მ 4 მილიონი ევროს ოდენობის ზესხი გამოუყო ქართულ ვერტიკალურად ინტეგრირებულ თანამედროვე მეფრინველეობის ფერმას რეზო ვაშაკიძის ჩირინას წარმოების მოცულობის 50%-ით გასაზრდელად. EBRD დააფინანსებს 14 ახალი ბროილერის ფერმის აშენებას ქვეყნის მასშტაბით ქათმის ხორცწარმოების გაზრდისა და მეზობელ ქვეყნებში ექსპორტის განხორციელების მიზნით. მოგესალმებით რეზო. პირველ რიგში ცხადია გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ. ცოტა დრო გვაქვს შექმნილი ვითარების გამო მოვლენები წამდაუწუ მიცვლება და პრეზიდენტის განცხადებასაც ველოდებით ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში, ამიტომ მინდა მთლიანად თქვენ დაგითმოთ ეს დრო. მე ერთ კითხვას დავსვამ, რატომ ევროპა, ევროპის ბაზარი, რატომ ევროპული სტანდარტი და არის თუ არა საშიში ის დამოკიდებულების ზრდის ტენდენცია, რასაც ჩვენ თუნდაც ვაჭრობაში ექსპორტის სახით რუსეთის ბაზრის სახით ვხედავთ, როდესაც ვხედავთ, რომ რუსეთი მტერია და ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობები იმისთვის ხშირ შემთხვევაში პოლიტიკურ ბერკეტად იქცევა ხოლმე. მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. სანამ უშუალოდ თქვენ კითხვაზე გადავალ, მე მინდა მთავარი გითხრათ, რომ საქართველოს მოსახლეობის გადახდილი დამატებითი ღირებულებით გადასახადი და საშემოსავლით გადასახადიდან დგება ბიუჯეტის 80%. ანუ დგება ის მილიცია და უსაფრთხოება, რომელიც ვალდებული არის ამ სტრუქტურის ძირითადი ხელფასები, ის რეზინის ტყვიები, რომელიც თქვენ ახსენეთ და ეს ყველა ის ნაწილი. და ფაქტიურად არის, რომ ხალხმა რომელსაც გადაიხადა და უზრუნველყოფს მილიციის ხელფასებს და შემოსავლებს, ეს დევნის მეორე ნაწილს, რომელიც პასუხისმგებელი არის და რომელიც ხალხს უხდით თავიანთი ფულით ხდება ამ ხალხის დაშლა. რაც ჩემი აზრით და კარგი იქნებოდა, რომ თქვენმა გადაცემებმა უფრო მეტი ყურადღება დაუთოს ამ საკითხს, რომ ვისი ფულით ვინ ინახება და რა ხორციელდება, იმიტომ რომ ჩვენ მილიციონერს რო გქონდეს თავში, რომ ფაქტიურად ის სემდა და ურტყავდა იმ ხალხს, რომელიც გადახდილი ფულით ის ცხოვრობს, ეს ასე არ მოხდებოდა. ვცდილობთ ჩვენ ამას, რომ ეს ხარჯები გამჭვირვალე იყოს და ამაზე ვაკეთებთ. და რო იცოდეს ეს აუცილებელი ნაწილია ჩემი თვალსაჩინო. ეხლა რაც შეეხება
ჩვენ სადა როგორ უნდა დავიჭიროთ ეს ურთიერთობა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ საკანონმდებლო აქტებზე, რომელიც ქვეყანაშია მიღებული. თუ ჩვენი სერვისები, ჩვენი პროდუქციები და ჩვენი ბიზნესის სტანდარტებს ჩვენ ქვემოთ დავწერთ, ჩვენ რასაკვირველია ევროკავშირთან ურთიერთობა დიდად არ გვექნება და ვერც ევროკავშირში ვერ გავყიდით. თქვენ თუ გახსოვთ, მე მგონი თქვენთან ჩინეთთან დაკავშირებით, რომ ის რაც მივიღეთ კანონები რომ გავხსენით და ვითომ ჩინეთში უნდა გავიდეს ექსპორტი მაშინაც გითხარით კი არ გაიზრდება ჩინეთთან შემოსული პროდუქცია ჩვენთან შემოვა, რომელიც ფაქტიურად თანამედროვე მიმართულება ჩვენი ეკონომიკური ზრდის არ არის მიმართული რომ ჩვენთან მოხდეს რაღაცის წარმოება და მიმართულია რომ ჩვენთან არ წარმოდა რომ შემოვიდეს და ეს არის ძირითადი მიზეზი რატომ არ ხდება ექსპორტი. რაც შეეხება რუსეთთან დაკავშირებით ჩვენი ეს ტრადიციული ბაზარი არის და ამიტომ ბევრი ბიზნესი რომელიც ჩვენთან არსებობს ცდილობს ნაკლები შრომით მიაღწიოს ამ ბაზარს, რომელიც შეიძლება არც ისე ძალიან დიდარი არის. დიახ, იცით რა არის, ხშირად ისმის ხოლმე მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდანაც ირიბი მინიშნება ეს კერძო სექტორზე, როცა ამბობენ, რომ აი ჩვენ ხსნით ამ ბაზრებს, აი DCFTA-ს ხელი მოვაწერეთ, იგივე ჩინეთთან თავისუფალ ვაჭრობას ხელი მოვაწერეთ, მაგრამ ბიზნესი მაინც ირჩევს რუსეთს. ეს რეალურად ასეა, DCFTA-ს მოწერით, ბაზარი გახსნილია, თუნდაც თქვენთვის დაუშვათ. მაგალითად, კომპანიაზე ჩვენ ჩინეთაზე გეტყვით, ესე იგი ჩვენი სტანდარტები წარმოების ძალიან მაღალი არის და საჭირო არის მოლაპარაკება DCFTA-დან, ვთქვათ, ხორცპროდუქტების შეტანაზე. და ჩვენთან წელიწად ნახევარია ეს საკითხი ვერ დავზარით და მოლაპარაკება არ მიდის, რომ უშუალოდ კომპანიის გახსნა მოხდეს, შემოწივა მოხდეს, რაც ვთქვათ, უკრაინამ წარმატებით გაიარა და უკრაინული ქათმის პროდუქცია ადვილად შედის ევროპულ ბაზარზე და ვითარდება. და ამის მიზეზია, რომ ჩვენ ხელი ისეთ ხელშეკრულებას მოვაწერეთ, სადაც ქვეყანა უნდა იყოს ჰარმონიზებული. მიზეზი რა არის? ბარიერი. მიზეზი ეს არის, მაგრამ ამის შესვლა შეიძლება. მე პრობლემა ეს არ არის. მთავარი არის, რომ სახელმწიფო სტრუქტურებს ეს რო უნდოდეს და შესაბამისად, რომ აქეთ იყოს ეს მიმართული, თორემ ხა როგორ არ შეიძლება ხა შესვლა და ლაპარაკება ბევრ საკითხზე, მაგალითად ჩემი ასეთი ანგარიში ჩვენი საელჩოები და რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში მიმართული უნდა იყვნენ, რომ ქართული პროდუქციის, ქართული რო უფრო მეტად იყო წარმოდგენილი. მე არ ვიცი საელჩოები რა საკეთებენ სხვა რა საქმეს, მაგრამ ამ მიმართულებით უნდა იყოს უფრო მეტი ზეწოლა უნდა იყოს სახელმწიფო სტრუქტურებზე, რომ მოხდეს ჩვენი პროდუქციის გადაღება. იბერდის ცეცხლით რა სიზამთ, ესეც გითხარით. იბერდის ცეცხლით ჩვენ ესე იგი გეტყვით კარგი და დადებითი ის არის, რომ ჩვენ ამ წლის ბოლოს დავამთავრეთ მშენებლობას და 2020 წლის მარტში ჩვენ პროდუქციის წარმოებას გავზრდით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 40-50%-ით. მაგრამ ჩვენ დავიწყეთ იბერთან ვაჭრო ურთიერთობა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვაპირებთ სხვადასხვა ქვეყნებში გასვლას და ჩვენ აღვიქვით იბერდი, რომ სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენ დაგვეხმარებიან ამ საგრედიტო ხაზებით და სხვადასხვა ქვეყნის მთავრობასთან ურთიერთობაში. რაც ჩვენთვის ეს აუცილებელია. რომელი ბაზრებია შეგიძლიათ გითხრათ? აზერბაიჯანის შემთხვევაში. აზერბაიჯანის ბაზარზე გახსოვთ. კარგით, შევაჯამოთ და ეს ჩემი კითხვის ის ნაწილიც მინდა, ანუ რუსეთის მზარდ დამოკიდებულება არის თუ არა რეალურად ეს პრობლემა თუ არის პრობლემა, მაგალითად მე გეტყვით ენერგეტიკა ავიღოთ. კარგად გამიგეთ, ხა რუსეთში ძირითადი ენერგია მიიღება ნავთობის ან გაზის დაწვით. და ეს უფრო ძვირია საერთოდ ვიდრე წყლის ენერგიით მიღებული. გაცილებით ძვირი არის. და ჩვენ რატომღაც უარს ვამბობთ, მე გეტყვით პირდაპირ ხა წყლის ენერგიის
პოლიტიკის განვითარებაზე, იმიტომ უარსვარ რატო თვითონ დრო გადის და ასეთი არც ახალი არაფერი არ ხდება ამ სფეროში, გარდა მემორანდუმების შეთანხმებისა, თორემ ხა ახალი არაფერი არ შენებულა დიდი და შესაბამისად კარგად გამიგეთ ნებისმიერ დროს შეიძლება ეს ენერგიის ფასი 5 ჯერ გაიზარდოს და ჩვენ ფაქტურად ვაკუუმში დავრჩებით ენერგიის გარეშე. და სულ ბოლოს ანუ გამოსავალს რა შეხედავთ და რა მიმართულებით უნდა წავიდეთ, რომ რეალურად მართლა შეძლოს თუნდაც იგივე კერძო სექტორმა, აქ კერძო სექტორის როლზეც მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ, რომ მართლა შეძლოს რეალური დივერსიფიკაცია, ან დაინახოს ეს შესაძლებლობა, იმ შესაძლებლობას, რასაც ხედავს თავშეთ იგივე რუსეთის ბაზართან დაკავშირებით, მსგავსი მაინც დაინახოს ევროკავშირის ბაზართან დაკავშირებით. Თირთადი პრობლემა ბადნურეზო ბოდიშ ვიხდი ეს კითხვა სავარაუდოდ დატრიალებულ ტრაგედიას რადგან პრეზიდენტი უკვე გამოდის ადამიანები პირდაპირ ეთერში ზოგიერთი იმიტომ რომ სახელმწიფოში წესრიგს იცავდა ზოგიერთი იმიტომ რომ საკუთარი და ქვეყნის ღირსების დასაცავად იყო გამოსული და შემდეგ უმართავ სიტუაციაში აღმოჩნდა ზოგიერთი კი იმიტომ რომ აყვა პოლიტიკურად მოტივირებულ სრულიად უგუნურ და დამღუპველ მოწოდებებს. ყველა ვინც გუშინ ქუჩაში იდგა, პოლიციელი თუ რიგითი მოქალაქე, ქუჩაში იდგა თავისი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ყველა საქართველოს შვილია, ყველა ძვირფასია. და მჯერა რომ თითოეული თქვენთაგანი დღეს ამბობს კმარა დღემდე რამ სხერპლიც გავიღეთ საქართველოს შიდა დაპირისპირებისა და გარე აგრესიების გამო უდიდეს თანადგობას უცხადებ ყველა ოჯახს რომელსაც რაიმე ფორმით შეეხო ეს ტრაგედია ეს არ არის მათი პირადი ტრაგედია ეს არის მთელი ქვეყნის ტრაგედია განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა სასწრაფო დამხმარების თანამშრომლებს ჯანდაცვის სფეროს ყველა წარმომადგენელს რომლებიც ამ წუთამდე ზრუნავენ ჩვენს მოქალაქეებზე განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა ჩვენს პოლიციელებს რომლებიც ბოლო შესაძლებლობამდე იცავდნენ მოქალაქეებისთვის მიეცათ სამართლიანი პროტესტის მშვიდობიანი ფორმით გამოხატვის საშუალება. სამწუხაროდ, პროტესტის ფორმა გაცდა კონსტიტუციურ ჩარჩოებს და სიტუაციის უმართავობამ. სამართალდამცველები აიძულა მიემართათ მკაცრი ზომებისთვის. მათ ევალებათ სახელმწიფოს დასვა საფრთხისგან. თუმცა ეს ვერანაირად ვერ ამსუბუქებს იმ ადამიანების მდგომარეობას, რომლებსაც რამდენიმე წუთში ვინახულებ საავადმყოფოებში. საჭიროა თითოეული შემთხვევის მიუკერძოებელი გამოძიება და კანონის ჩარჩოებში რეაგირება. რა თქმა უნდა, ჩემი გულის ტკივილის გამოხატვა სრულიად არ არის საკმარისი ამ მდგომარეობიდან გამოსასვლელად. ერთი მხრივ ხელისუფლება და კერძოდ საკანონმდებლო ორგანო ვერ მოიხსნის პოლიტიკურ პასუხისგებლობას მომხდარზე და უკვე ვნახეთ, რომ მან არ მოიხსნა ეს პასუხისგებლობა. პოლიტიკა ქვეყნის მართვა ნიშნავს რისკებისა და შედეგების წინასწარ გათვლას. ეს პირობა გუშინ წინ და გუშინ დაირღვა. რის შედეგადაც მივიღეთ მართლმადიდებლური ასამბლეის გაუმართლებელი მოწვევა, სრულიად მიუღებელი ფორმატი და რუსი დელეგატი პარლამენტის უმაღლეს სავარძელზე. მომხდარმა უდიდესი შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენ საზოგადოებას და გამოიწვია მთელი ერის პროტესტი. არ არის გამორიცხული, რომ ამ მოვლენების განვითარებაში გარკვეული პროვოკაციების ნიშნები იყოს. მაგრამ ეს ვერ იქნება პასუხისგებლობის შემცირების მიზეზი. პასუხისგებლობის აღებაში იგულისხმება მოვლენათა მთელ ჯაჭვზე განმარტების გაკეთება
და შესაბამისი დასკვნების გამოტანა. ველოდები, რომ ხელისუფლება ამ ტრაგედიას სწორედ შეაფასებს და ყველაფერს პასუხი გაიცემა. მეორე მხრივ, აუცილებელია დაისვას იმ პირთა სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი, ვინც ყველა შესაძლო ხერხის გამოყენებით ქვეყანა ასეთი საფრთხის წინაშე დააყენა. ნათელია მათი მიზანი, ვისაც სურს მხოლოდ ესკალაცია და ვის გეგმაშიც შედის დესტაბილიზაცია. მათი მიზანია ანტიკონსტიტუციური და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით განახორციელონ რუსეთის საუკუნოვანი გეგმა, გახლიჩოს ქართული საზოგადოება, დაასუსტოს, დაამონოს სახელმწიფო და შეარყიოს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის მთავარი საფუძველი. მთელმა საზოგადოებამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ქვეყანაში დაპირისპირება დიდ დარტყმას აყენებს თითოეულ ჩვენთაგანს, მთელ სახელმწიფოს და აძლიერებს მხოლოდ მტერს. მაშინ, როდესაც მეზობელ ქვეყანას ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები, ყველას მოგვეთხოვება ძალიან დიდი სიფრთხილე. დღეს ჩვენ არა გვაქვს უფლება საზოგადოება დავყოთ ხელისუფლებად, პოლიციერებად, პარტიებად და რიგით მოქალაქეებად. ეს არის საერთო ტრაგედია. ახლა მთავარია გვეყოს ძალა ჩვენს თავში, ამ ტრაგედიამ არ გაგვტეხოს და მთავარი გზიდან არ გადაგვახვევინოს. მოუწოდებ საზოგადოებას დამშვიდებისკენ. არ წამოვეგოთ ახალ პროვოკაციებს, არ ავყვეთ დესტრუქციულ მოწოდებებს. მე მჯერა თქვენი გონივრული გადაწყვეტილების. მე მზად ვარ შევხვდე ყველა პოლიტიკურ ძალას, რომელიც ემიჯნება ან გაემიჯნება ქვეყნისთვის დამღუპველ და დესტრუქციულ მოწოდებებს. გაერთიანებაში, შერიგებაში და ჩვენს ევროპულ გზაშია ჩვენი ერთადერთი პერსპექტივა. რუსეთს მხოლოდ ასე აღუდგებით წინ, ოკუპაციას მხოლოდ ასე ვუპასუხებთ, მსოფლიოს მხოლოდ ასე დავანახებთ საქართველოს ღირსებას. დიდი მადლობა.